დედა, დედა. გეხვეწები რა, მოყევი ის, გეხვეწები, ბიძიას და მამიკოს ამბავი, მოყევი. მომკლავს ბიძა შენი და შენი ბრალი იქნება და ინტერნეტშიდაც იცოდე, საერთოდ თუ გამაუქმას ყველა ჩემმა ფანებმა შენი ბრალი იქნება. მიდი, შენი ფანებმა თუ გაგაუქმეს. მოყევ. ესე იგი, ხო და ზურა არის სადღაც, ჩემი ძმა არის სადღაც 15-16 წლის და შეუყვარდა ჩემი რძალი და ჩემი რძალი, ეხლა ვინც არის ჩემი რძალი და ჩემი რძალი, მაშინ იყო ჩემი ისა, რა ქვია? მეზობელი. მეზობელი. ხო და გელაჩი ცხოვრობდა რა და ჩემი ძმასაც მეტი რა უნდა და ხა დაძუგძუგობდა და მეც რაზის სამულე ვიყავი რა ხო თავისთავად ვახვედრებდი ერთმანეთს და ხელს უწყობდი და ჭიჭიკობდი და ხა ჩემთან გადმოვიდოდა თაკო და ესე და მთელი ამბავი და იყო მთელი სიყვარული გაჩაღებული რა და ეხა ჩემი ქმარი თაკოს მამის ემზარის ძმაკაცი იყო, ყველას იცნობდა მის ბაბუას, მის დიდ ბაბუას, მე ყველას რა ერთი სიტყვით და ახლა ჩემს ძმას უთხრა, ერთზე წამოდიო, ზურო, წაგიყვან მე შენო და ეხა გაგაცნობო თაკოს ოჯახსო. ხო? წაიყვანა ჯერ, წაუყვან, ჩაიდინა მანქანაში და ხა მანქანით კი წაიყვანა და მე რა ვიცი, ახლა დავრჩი სახლში თავისთავად. ამას წაუყვანია ეს ჯერ ძმაკაცებთან ერთად უსვიათ, მერე იქ აუყვანია თაკოს ბაბუასთან გელაჩი, იქ უსვიათ, ისე და მოიყვანა ჩემი ძმა და ასე რომ მოვიდა, შემოვიდნენ სახლში და მანქანა დააყენეს, ჩემი ძმაზე გადმოგიდება იძახის მანქანიდან. მივარდი ახლა ჩემ ძმას უცბად ბავშვი ბიჭია კაცო, მოვკიდე ხელი, ვსტაცე ხელი და შევიყვანე პირველ სართულზე ვართ და ერთი საძინებელი გვაქვს პირველ სართულზე, სადაც ფეჩი გქონდა დანთილი. შევიყვანე ახლა იმ ოთახში, მე ვთქვი, ბავშვი ახლა მეორე სართულზე რო ავიყვანო, დავაწვინო მარტო, ბავშვი ან ღვინოში არ გამეგუდოს, ან გახათ არ გამიხდეს, რო ვერ მივაქციო ყურადღება, იგი შემეშინდა ახლა თავისთავად და დავაწვინე ჩემ ტახტზე, ჩემ ლოგინში. ახლა ჩემი ქმარი იყო კიდე სიმთვრაში რო დანო და გაახსენებოდა, კოკაში იყო წასასვლელი, იქეთ კურსებში იყო წასასვლელი ბეიდასთან, იქეთ ნათესავი ყავდა მის ხა იქეთ, ასე მთელი ღამე ივლიდა და მე ვთქვი, არ გამასროს ახლა ამანაც და გავეკიდი ახლა ამასაც და არ იქნება აი წამოდი გეხუტუნე და შევევიყვანე ახლა ესეც მერე ერთად წევიდეთ პატარა წეიძინებო, შევევიყვანე რაღაც მივაწვინე ესეც ახლა ლოგინში ვიღაში ვარ და რა ბედნიერა რა წევს ორი მთვალი კაცი. შვიდად ორივე ჩემ ტახტზე, ხო? მე შემოსასვლელში ასე ფეჩი გვენთო და სითბო კარგად გაგუზგუზებული სახლი და გავშალე დივანი კარგად და მე დავიწვინე რა ნანო გვერდში და კი დავიძინეთ. დილა. გათენდა. გათენდა დილა. გათენდა დილა და ბიჭო ლოგინში რაღაც მაზე რა ქვია დივანზე რაღაცა ფეხები ვერ გავშალე, ფეხებში მედება და გავხედა ზის ჩემი ძმა. იყურებს ასე. მალადეც დაია შენ. რა იყო ძა მე? მალადეც დაია შენ. შენ ხარ გოგო დაო? მასე უნდა გეიმედო გოგო ძმა. რა უნდა გაწვევია ჩემი თავი გო შენ ქმართან რა 2 მეტრიან კაცთან გალო შენ ნორმალური თუ ხარ რა იყო ბიჭო რა ამიტომ ტემპერამენტიანი ქმარი თუ გყავდა ჩემი თავი გო რა უნდა გაწვევია იმასთან ვერჩიო რა იყო ბიჭო მე ხა ვიხევთ და სიცილი თვითონაც ხტება უბედურის ერთია ხტება სიცილი თვითონ რა იყო გოგო რომ მომკიდა ხელი მიმიბღუჯა მე ვთქვი გლახათა მაქვს საქმე მაგრამ კარი ხელი მივწიე იქეთ. გევიდა პატარა ხარია მომკიდა ხელი კიდე მიმიწია თავისკენო. კარი კიდე ხელი რა. მაგი ახლა ამ დილას რო გიღვიძებდაო თქვა. იმნაირი მთვალი ხო თუ ხელი? მაგი გაარჩევდა გოგო ცოლი უწვა გვერდში თუ ცოლი ძმაო? გეძახა მერეო რატო დამინგრია ამისა აწყობილი ოჯახიო? გეძახა მერე ჩემთვის კრიტიკა ღირსიო. რა მიგასვენია ჩემი თავისა ვინ ხოცები სიცილი დავტეკო გამოვასწარი ამ დილას მაგას პახმელიანი რო გადავხვდებოდი ლოგინშიო. ახლა ჩემი ქმარის ვერსია. ჩემ ქმარს ესმის ახლა ეს ლაპარაკი ვიგუდები ციცილი და გამოდის ვაჟა. გამოდის კვდება სიცილი და ამბობ. ბიჭო მე ვთქვი მივიალერსები ქალს მოკიდე ხელი და დამედანი ცივი უარი მსტკლისაო. გადავხვიე მეორე ხელით ნამედანი ცივი უარი მსტკლისაო და თანო გულში ვფიქრობდი კაცო თალიქე ვიყავი მაგრამ გულში ვფიქრობდი რა წვია ამ ჩემ ქალს ამნაირი ღუმღრიანი და ბეწვიანი. რა ჯანდაბის ხუმხლებია კავკასამ და ეს რა პიჟამოას ვიან და რა დაერიო. ვერ მევედი ასე პიჟამოს ვერ გევირსე რომელი გესვაო. ახო აი გეფიცები ყველას. სადაც მივდიოდი მე რომ ყვებოდი ხოლმე რა კომედიები ხო მეხვეწებოდა ყველა მოყევით რა და გაგანდვეს თქვენს. საიდუმლო. საიდუმლო. თუ შემიშვა ჩემმა ძმამ ახლა სახლში. გაგაგებინებთ. კაია. შეგატყობინებთ. თუ არ შემიშვა, დევილი თითო ღამე გამათებიან ყველა.